შეგვიძლია თემაც წარვადგინოთ 25, 26 და 27 დეკემბერს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა უმასპინძლებს წიგნის საახალწლო ფესტივალს. სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით არიან ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმრები. წიგნის გამომცემელთა ასოციაციის თავმჯდომარე გვანცა ჯობავა, გვანცა მოგესალმებით. გამომცემლობა ოჩოპ ინტერეს წარმომადგენელი სანდრო დგვარელი, ასევე გამომცემლობა ინტელექტისა და არტანუჯის წარმომადგენელი ზვიად ყვარაცხელია და გამომცემლობა ალიტრას წარმომადგენელი სოფო კურტანიძე. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოგწანებით. წინა საახალწლოდ კიდევ ერთი საინტერესო ღონისძიება გვერდის წიგნის კითხვის მოყვარულებს და გვანცასგან დავიწყებთ გვანცა ღონისძიების დეტალებზე და უშუალოდ აი ამ ფესტივალის შესახებ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. წიგნის საახალწლო ფესტივალი წელს მეორედ ტარდება, თუმცა მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ასოციაცია არის ორგანიზატორი თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის, რომელიც დღეს საქართველოში ამჟამად არის ძალიან დიდი ტრადიცია და უკვე 18 ჯერ ჩატარდა და ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე, რომ იყო საჭიროება იმის, რომ უკვე წელიწადში ორჯერ ჩაგვეტარებინა ფესტივალი, იმდენად დიდი მოთხოვნა იყო ჩვენი მკითხველისგან. წელს პირველად ტარდება ეროვნულ ბიბლიოთეკაში და ჩვენი ფესტივალის მხარდამჭერია ეროვნული ბიბლიოთეკა და ასევე თბილისის მერია. ფესტივალი იქნება სამდღიანი, ყოველდღე 25, 26, 27 დეკემბერს დილის 11-დან 8 საათამდე. შეუძლია დამთვალიერებელს მობრძანდეს. რა თქმა უნდა, წარმოდგენილი იქნებიან გამომცემლები, წიგნის მაღაზიები, გამავრცელებლები, მათ შორის ასევე უნივერსიტეტებიც იქნებიან წელს ჩვენთან ერთად. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, პირდებიან ჩვენს დამთვალიერებელს, რომ დიდი ფასდაკლებით შესთავაზებენ ჩვენს წიგნებს. გვანცა, შარშანდელი ფესტივალისგან რითი იქნება წელს განსხვავებული ამის შესახებ მოგვესალმებით. პირველ რიგში იმით, რომ შევიცვალეთ ადგილმდებარეობა და ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი სივრცეა ამ ფესტივალის ჩასატარებლად ეროვნული ბიბლიოთეკა. გარდა ამისა, წელს გვაქვს სიახლე ის, რომ პირველ დღეს გახსნის დღეს წინანდლის პრემია, ლიტერატურული პრემია თავის ფინალისტებს პროზის და პოეზიის ნომინაციაში გამოაცხადებს ზუსტად ჩვენი გახსნის დღეს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საბავშვო ღონისძიებები გვაქვს ძალიან ბევრი. ჩვენ გვინდა, რომ დამკვიდრდეს ტრადიცია, რომ მშობლებმა საახალწლოდ აჩუქონ შვილებს და არ მხოლოდ შვილებსო გადათ ერთმანეთს წიგნები და ეს იყოს საახალწლოდ ძალიან კარგი საჩუქარი. ბავშვებისთვის განსაკუთრებით კარგი ღონისძიებები გვაქვს, საბავშვო კუთხე იქნება მოწყობილი და მშობლებს შეუძლიათ მოიყვანონ ბავშვები საბავშვო კუთხეში დატოვონ, სადაც ძალიან ბევრი აქტივობა იქნება მათთვის და მშვიდად დაათვალიერონ წიგნები. ძალიან კარგი დღეები გვქონდეს წინ, ჩვენთან არიან გამომცემლობების წარმომადგენლები და თითოეულს ვკითხავთ უშუალოდ იმ ღონისძიებაზე, რომელსაც თქვენი გამომცემლობა წარმოადგენს. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. როგორც გვანცა აღნიშნა, უკვე მეორედ ტარდება წიგნის საახალწლო ფესტივალი. ეს იმით არის გამოწვეული, შარშანდელმა ფესტივალმა რეალურად მოიწვია ძალიან დიდი დაინტერესება მკითხველებს შორის. ჩვენ რა თქმა უნდა ვიღებთ ამ ფესტივალშიც მონაწილეობას და ჩვენი ასე ვთქვათ მთავარი სიახლე რაც იქნება, რომელიც ახალი გამოსულია, ეს არის ჩვენი წიგნი გილგამეშიანი, რომელიც რა თქმა უნდა ახალი თარგმანი არ არის, ეს არის პირველი ლიტერატურული ძეგლი საერთოდ მსოფლიო მასშტაბით და ჩვენ გვექნება ამ წიგნის წარდგინება და ასევე ჩვენი ახალი საგამომცემლო პროექტის აღმოსავლეთის რომელიც ფარგლებშიც გამოიწვია თემა სხვა აღმოსავლური ლიტერატურის ძალიან საინტერესო არა მარტო მხატვრული ლიტერატურის ძეგლები. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ფასდაკლებით შეეძლებათ ჩვენ წიგნების შეძენა ჩვენს მომხმარებლებს და კიდევ გვექნება გარკვეული სურპრიზები, რომლებთაც ადგილზე მოხდება უკვე ეს ყველაფერი და წინასწარ არის სიურპრიზი, წინასწარ არის. ვიანებით გავამჟღავნებთ. ასე ვკითხავთ ზვიადს. გამომცემლობა ინტელექტი და გამომცემლობა არტამჯი, რა თქმა უნდა, აქტიურად ხდება წიგნის საახალწლო ფესტივალს. ჩვენ გარდა იმისა, რომ დიდი ფასდაკლებები გვაქვს და ჩვენ მიერ გამოცემული უამრავი წიგნი მკითხველს შეუძლია შეიძინოს დიდი ფასდაკლებით, გარდა ამისა ძალიან ბევრ ღონისძიებას გეგმავთ ყოველ დღე. გამომცემლობა ინტელექტი და გამომცემლობა არტანუჯი დანიშნულ დროს და ეს ღონისძიებები რა თქმა უნდა ხელმისაწვდომი იქნება დრო და ამ ღონისძიების შესახებ ინფორმაცია მკითხველისთვის სოციალური ქსელის საშუალებით. თუ რას ვაპირებთ? ვაპირებთ იმას, რომ წარმოადგინო ბევრი ახალი წიგნი, მათ შორის რამდენიმე საოცრებად დავასახელებთ, რომლის პრეზენტაციაც ასევე იგეგმება. შორენა ლებანიძის დოკუმენტური რომანი, ეს ასე ქვია, მანანა ანუა ტყვეობის 54 დღე. მე მგონი ყველამ ვიცით მანანა ანუას შესახებ და ეს ამბები ზოგადად, ეს დოკუმენტური რომანი 1993 წლის
ოთხი ექვსი ივლისის კომანის ტრაგედიის შესახებ, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ უშუალოდ ის ტრაგედიის ამბები, ეს არის მანანა ანუას ამბავი, მანანა ანუას თავგადასავალი, საკმაოდ კარგად დაწერილი შორინა ლებანიძე კითხველისთვის ცნობილია როგორც კარგი მწერალი და კარგი ჟურნალისტი, ასევე მისი წინა წიგნი საშვი კონფლიქტის ზონაში საკმაოდ პოპულარულია და მისი ბიოგრაფიული რომანი ფიროსმანზე, ეს მე ვარ ფიროსმანი და ესეც ეს რომანიც არის ამ ჟანრის დოკუმენტური რომანის კარგი ნიმუში. თავად ამ წიგნის მთავარი პერსონაჟი მანანა ანუა დაესწრება ამ პრეზენტაციას და ვიწვევთ ყველას, რომ შემოგვიერთდეს. იმავე დღეს საბავშვო მწერალი მაკალ დოკონენი გამართავს საჯარო ლექციას ლევან ბოლქვაძის ზღაპარზე, ზღაპრის შესახებ. ამ ზღაპარს ქვია ზღაპარში მოხვედრილი ბიჭის ამბავი. ვფიქრობ, საინტერესოა დღევანდელი დროიდან დანახული ის ზღაპარი, რომელიც ათეული წლების წინ გამოიცა, მაგრამ დღესაც არ კარგავს აქტუალობას, როგორც ყველა ნამდვილი ნაწარმოები, ყველა ნამდვილად მაღალნიჭიერი ნაწარმოები, და დღესაც აი იმ აქტუალობის შემცველია და ისევე ზემოქმედებს მკითხველზე, როგორც მაშინ, როდესაც დაიწერა. და ვფიქრობ, საინტერესო იქნება თანამედროვე საბავშვო მწერლისგან დანახული ზღაპარი და ზღაპრის პერსონაჟები და ზღაპრის ავტორი. და ასევე იმასაც ვიტყვი, რომ ეს არ არის მხოლოდ ბავშვებისთვის დაწერილი ზღაპარი, ისევე როგორც ყველა ნამდვილი ზღაპარი, ნებისმიერ ასაკში საკითხავი წიგნია. ასევე ჩვენ წარმოადგენთ თანამედროვე ავტორებს, მრავალფეროვანი პროგრამა გაქვთ: დიანა ანფიმიადისა და შოთა იათაშვილის პოეტური კრებულების წარდგენა იგეგმება. თავად ავტორები მიიღებენ, რა თქმა უნდა, მონაწილეობას. ვისაუბრებთ მათ ახალ ნაწარმოებზე, წაიკითხავენ. ავტოგრაფით შეგვიძლიათ შევიძინოთ კიდევ. რა თქმა უნდა, ავტოგრაფით შეგვიძლიათ მივიღოთ ავტორებისგან წიგნები. თავად ფესტივალზე რას გვეტყვი, ზედა ეს საინტერესოა, უშუალოდ როგორც გამომცემლობის წარმომადგენელი, როგორც მწერალი, რას მოიცავს ეს ფესტივალი თქვენთვის და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის დღეს, რომ არსებობდეს ასეთი ფესტივალები? მე უახლოესი ფესტივალია ჩატარდა, ეს მახსენდება, და ის სიმრავლე საზოგადოების, რომელიც ყოველდღე არაკლდებოდა და მართლაც არის ინტერესი წიგნების მიმართ. რა თქმა უნდა, წიგნის ფესტივალები, ეს არის ერთი ფორუმი, სადაც თავს იყრის ყველა გამომცემლობა და მკითხველს საშუალება აქვს ერთ სივრცეში დაინახოს, წაიკითხოს, გაეცნოს, შეხვდეს ავტორებს. ანუ ყველაფერი ხდება ერთ სივრცეში. ავტორებთან შეხვედრაც, წიგნის შეძენაც განსაკუთრებული ფასით, ყველაზე იაფად. უამრავი გამომცემლობების სტენდების დათვალიერება შეიძლება. ყველა წიგნი იმ ფესტივალის განმავლობაში ვერ შეიძინოს, მაგრამ სამი ფესტივალია მთელი წლის განმავლობაში და მე ვფიქრობ, რომ წინა საახალწლოდ წიგზე უფრო კარგი საჩუქარი ალბათ ძნელი წარმოსადგენია და წინა საახალწლოდ თუ აი ესეთი განწყობა ლიტერატურული შემოქმედებითი წიგნიერი განწყობა იქნება დარწმუნებული ვარ, რომ ზოგადად ჩვენი დეფიციტი რა, განათლების ნაკლებობა. და რაც უფრო მეტად მიუახლოვდებით იმ გადავლახავთ იმ სხვარს, რომელიც ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ, ეს წიგნიერების ამაღლება და განათლება დღეს ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენ, როგორც კონკრეტულად ინდივიდებს, ადამიანებს, ასევე სახელმწიფოსაც. და ამ მხრივ წიგნის ფესტივალი განსაკუთრებულ როლს ასრულებს. ფიქრობ, ძნელი წარმოსადგენია წიგზე უფრო შემოქმედებითი რამ, რაც ჩვენ წარმოსახვასაც აფართოებს, უამრავ პერსონაჟებს გვაცნობს, უამრავ ადამიანის ცხოვრებაში ჩაგვახედებს. და კარგია, რომ ბევრი გამომცემლობა იღებს მონაწილეობას თბილისის წიგნის საახალწლო ფესტივალში, რომელიც უკვე მეორედ ტარდება. არა აქვს ისეთი ისტორია, როგორც თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალს, მაგრამ კარგია, რომ ბევრი გამომცემლობა იღებს მონაწილეობას. და ეს არის კაძლევს კითხოს იმის გარანტიას, რომ ბევრ წიგს გაეცნობა ამ ფესტივალზე, ბევრ წიგნის შეძენას შეძლებს. და ასე გვექნება საშუალება, რომ პალიტრას წარმომადგენელს კითხოთ თავისი პროგრამის შესახებ, რასაც წარმოადგენს ფესტივალის ფარგლებში. მოგესალმებით, გამოგილოთ საქართველოს დღეს. გამომცემლობა პალიტრაელი, როგორც ყოველთვის, თავის მკითხველს დიდი ფასდაკლებას თავაზობს ამ ფესტივალზე. გვექნება 20-დან 50%-მდე ფასდაკლებები ჩვენი სერიული გამოცემებზე, ახალი სერიებზე, და ასე რომ ველოდებით ჩვენს მკითხველს დიდი ფასდაკლებით.
ფიქრობ ძალიან კარგი საჩუქარია წინა საახალწოდ მკითხველებისთვის. ეს ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად ეს წიგნის ჩუქება მკვიდრდება ნელ-ნელა და ძალიან კარგია, გვახარებს შენს რა თქმა უნდა. ანუ არ ამარტო საახალწოდ სიტყვაზე იგივე დაბადების დღეზე, ან ზოგადად ისე წიგნის ჩუქება შემოდის მოდაში ეს უხეშად რო ვთქვათ და ეს ფიქრობ თუ ძალიან კარგია ჩუქარიცი. როცა ნელ-ნელა კითხვაც თავარია რომ ადამიანებს უფრო მეტად მოსწონთ ის ამბავი რომ წიგნთან ასოცირდებოდნენ და დიოდნენ ფესტივალზე ყიდულობდნენ. არ ვიცი რამდენად ყველა კითხულობს შემდეგ თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მათთვისაც კარგი დასაწყისია რომ პირველი ეტაპისთვის ფიქრობენ რომ კარგია ასოცირდებოდნენ წიგნთან. ყოველთვის იარსებებს ახლა ადამიანი რომელიც შეიძლება სხვის მოსაჩვენებლად შეიძლება ციგნებს და არ წაიკითხავს ყოველთვის იარსებებს. არსებობენ ადამიანები რომლებიც ყიდულობენ ციგნებს და არ კითხულობენ. არსებობს ძალიან ბევრი და უმეტესობა რომელიც ყიდულობს და კითხულობს და არსებობენ ადამიანები რომელთაც შეიძლება საერთოდ არ ქონდეს ყიდის საშუალება, მაგრამ მაინც ახერხებენ ბიბლიოთეკების მეშვეობით თუ ელექტრონული ვერსიების მეშვეობით ციგნების წაკითხვას. ფესტივალის ერთ პლუსსაც ვიტყვი, მრავალფეროვანია ლიტერატურის არჩევანი და ეს პრეზენტაციებიც ცხადყოფს ამას, რომ საბავშვო წიგნზე იქნება ეს თანამედროვე ლიტერატურაზე, ქართულ ლიტერატურაზე, მხატვრულ თარგმნილ ლიტერატურაზე, დოკუმენტურ პროზაზე და ჩვენ წელს გვაქვს საფეხბურთო ლიტერატურის ერთ-ერთი ნიმუშის ლუის სუარესის ავტობიოგრაფიული წიგნის წარდგენა, რომელიც წელს გამოიცა ზაფხულში და ესეც ერთ-ერთი გზაა წიგნთან მისასვლელად, რომ დაუშვათ შეიძლება ძალიან აქტიური მკითხველი არ იყოს ესა თუ ის ადამიანი პროზის თუ პოეზიის, მაგრამ მას უყვარდეს ფეხბურთი, უყვარდეს საფეხბურთო ლიტერატურა და დაუშვათ ეს კიდევ ერთი გზაა წიგნთან მისასვლელად, როდესაც შეთვის საყვარელი ფეხბურთელის, სპორტსმენის, მუსიკოსის ცხოვრებას ეცნობით, ან მის მიერ მოთხრობილ ცხოვრებას, არა რაღაც ჟურნალისტის მიერ დაწერას, რასაც თავისთავად ღირებულება აქვს, რა თქმა უნდა, როდესაც ჟურნალისტები და მწერლები წერენ ამა თუ იმ სპორტსმენის თუ მუსიკოსის ბიოგრაფიას, მაგრამ სულ სხვა, როდესაც ავტობიოგრაფია საკუთარ თავზე თვითონ მეგვიყვება და ეს ტრადიციაც ნელ-ნელა შემოგვიყვება ჩვენთან, აი მერაბ ნინიძისა და მერაბ ნინიძის წიგნი გამოიცა მარიკა ბაკურაძის თანაავტორობით, ეს ერთ-ერთი გამორჩეული ცდა, როდესაც საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი ხელოვანი წერს გულწრფელად საკუთარ ცხოვრებაზე და კარგი იქნება თუ ამ მიმართულებით უფრო მეტი წიგნი გამოვა. და ესეც არის ფესტივალის და ზოგადად ქართული ლიტერატურის და ქართული საგამომცემლო საქმის მიღწევა, რომ ბევრი ასეთი წიგნი გამოიცეს, მრავალფეროვანი არჩევანი იყოს, მრავალფეროვანი გამოცემები იყოს და ეს ყველაზე ცხადი ხდება ფესტივალზე. ყველაზე მთავარი და პირველი ნაბიჯები მაინც ბავშვობიდან იწყება წიგნთან და მნიშვნელოვანია როგორ მოხდება მიწოდება. მე ძალიან მახარებს ესა ფესტივალებზე საბავშვო კუთხე განსაკუთრებულად გაქვთ ხოლმე წარმოება. ამიტომაც ყოველთვის ჩვენ ვცდილობთ რომ უზრუნველყოთ მაქსიმალურად საბავშვო ღონისძიებები, რომ ეს იყოს ფესტივალზე მოსვლის ტრადიცია, იყოს საოჯახო ტრადიცია და მოძიოდნენ ოჯახებით, შვილებით და ანუ თავიდანვე და საწყისიდანვე შეარჩიონ თავიანთ შვილებს, რომ აი ეს სამყარო არსებობს, რომელიც ძალიან დიდია, ძალიან საინტერესოა და არ უნდა შევაშინოთ პირიქით აი ესე ლამაზად და კარგად უნდა მივაწოდოთ, რომ შევაყვაროთ მათ თავიდანვე კითხვა, მე უფრო ყველაფერი კარგად იქნება. სამწუხაროდ ცოტა დრო გრჩება, მაგრამ იქნება ვისაუბროთ თვითონ გამომცემლობისთვის რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ფესტივალების ჩატარება საქართველოში. ფესტივალების ჩატარება გამომცემლობისთვის არის უმნიშვნელოვანესი, ვინაიდან ეს არის დღეები, როდესაც უშუალო კონტაქტს ამყარებ შენს მკითხველთან. უშუალო კონტაქტს, ანუ სხვა მთელი წლის განმავლობაში, როცა არ არის ასე ვთქვათ, ანუ ფესტივალის დღეები, ჩვენ ვეკონტაქტებით ჩვენს მკითხველებს მხოლოდ სოციალურ ქსელების მეშვეობით, ან ისინი ჩვენს წიგნებს ყიდულობენ მაღაზიებში და ასე შემდეგ. ჩვენ ფესტივალზე გვაქვს იმის საშუალება, რომ ჩვენი მკითხველებისგან მივიღოთ უშუალო მათი სურვილები, შენიშვნები და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა შესაძლებლობის ფარგლებში გავითვალისწინოთ და მათი სურვილები ხშირ შემთხვევაში შევასრულოთ. ყოფილა ასეთი შემთხვევები. დარწმუნებული ვარ, სხვა გამომცემლებსაც ჰქონდა, იმიტომ რომ ანუ სიტყვაზე მოდის ადამიანი თავის სურვილს ძალიან ბევრ გამომცემელთან ამბობს, რომ აი კარგი იქნება სიტყვაზე რომელიმე ამა თუ მწერლის თარგმნა, შემდეგ რომელიმე გამომცემელი ამას მართლაც ითვალისწინებს.
Ჩვენ ძალიან ესეთი აქტიური და მჭიდრო კონტაქტი გვაქვს სოციალური ქსელების საშუალებით და უკვე ითხოვენ ისინი თქვა წინასწარ კატალოგებს გამომცემლებისგან რომ წარმოადგინონ ის კატალოგები რაც იქნება. წინასწარ სწავლობენ ამას, კითხულობენ, არჩევენ და ძალიან მომზადებულები მოდიან უკვე კონკრეტულ გამომცემლობასთან, იციან რა უნდათ და რას მოელიან, რას მოითხოვენ მათგან. ამიტომ ვფიქრობ რომ ეს ტენდენცია სწორედ იმისკენ მიუთითებს რომ გამომცემლებს და მკითხველს საერთოდ ესფერო საქართველოსში დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია გავიგეთ დანარჩენი უკვე ფესტივალზე. ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა, მე მძლავრ წარმატება გისურვოთ და ბევრი კარგი ღონისძიების ჩატარება. გემშვიდობებით. კიდევ ერთხელ ვუთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს 25, 26 და 27 დეკემბერს გამართება წიგნის სახელმწიფო ფესტივალი.